კალტაში პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ოფისი ამოქმედა პრეზენტაციას კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ესწრებოდა. მან მხარდამჭერებს საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტები გააცნო. პრეზენტაციის დასრულების შემდეგ ივანიშვილმა ადგილობრივთა შეკითხვებს უპასუხა. ძალიან მაგარი სული გაქვთ, ეთქობა რომ თქვენ საკმაოდ განაწყვეტებული ხართ დრომადელი ხელისუფლებისაგან, ან და გაგებული გაქვთ პარალელურად ჩვენი კოალიციის შესახებ, იცნობ ჩვენი კოალიციის წევრებს. ასეთი განწყობით, რა თქმა უნდა, ჩვენ გავიმარჯვებთ არჩევნებში და მე ჩვენი გუნდის სახელით ვკვირდებით, რომ პრინციპულად შევცვლით დრომადელ ცხოვრებას. მე დაპირებები ძალიან არ მიყვარს და თუ ვამბობ, იმას ყოველთვის ვაკეთებ და აი ასეთი პირით მოვედი თქვენთანაც. თუ დღეს ვიტყვით და საერთოდ თუ ჩვენ მოგცებ დაპირებებს, ჩათვალეთ რომ არანაკლები გაკეთება თუ არა მეტი იმაზე, რაზე ჩვენ ვისაუბრებთ დღეს. ჩვენ უნდა მოახერხოთ და შევქმნათ ისეთი ცხოვრება, რომ საინტერესო იყოს რეგიონში და მთაში დამაგრება. ამისთვის ჩვენს პროგრამაში განიხილება რამდენიმე პროექტი და რამდენიმე კანონცვლილება იმის შემდგომ, როდესაც ჩვენ მოვართ ხელისუფლებაში. ის და მსგავსი რეგიონებისთვის ცალკე მივიღებთ კანონს, რომ დამატებითი პირობები და ინტერესი შევქმნათ, რათა მთაში დამაგდეს მოსახლეობა. ეთნიკურად მცირე მოსახლეობისათვის კიდევ დამატებითი შეღავათები და პირობები გვაქვს და განვიხილავთ ჩვენ, როგორ დავეხმაროთ მათ, რომ მაქსიმალური ასიმილირება მოხდეს და მაქსიმალურად კომფორტულად იგრძნოთ თქვენ თავი თქვენ სამშობლოში, რომ ეს თქვენი სამშობლოა.